დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუდიაში მუშაობს ჟურნალისტი ლევან ჭიტანავა. გადაცემის ამ ნაწილში რეგიონში მიმდინარე პროცესებზე ვისაუბრებთ. მიმდინარე წლის 10 ნოემბერს მთიან ყარაბაღში ომის დასრულების შესახებ 9 პუნქტიანი შეთანხმების თანახმად, რომელსაც სომხეთის, აზერბაიჯანისა და რუსეთის პრეზიდენტები აწერენ ხელს, რუსი მშვიდობის ყოფილები მთიან ყარაბაღში ქალაქ სტეფანაკერტში უკვე ჩავიდნენ და განლაგებას იწყებენ. ამის პარალელურად სომხეთში პოლიტიკურად მდგომარეობა დაიძაბა, შეთანხმებას სომხეთსა და აზერბაიჯანში განსხვავებული შეფასებები მოყვა. აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა განაცხადა, რომ ეს შეთანხმება ისტორიული გამარჯვებაა. ერევანში კი დაიწყო საპროტესტო აქციები, სადაც ნიკოლ ფაშინიანის გადადგომა მოითხოვეს. 10 ნოემბერს მიღწეული შეთანხმების თანახმად რეგიონში რა იცვლება და როგორ აფასებენ საქართველოში სპეციალისტები. აღნიშნულ საკითხზე რონდელის ფონდის უფროსი მკვლევარი, ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორი კახა გოგოლაშვილი გვერდდება სატელეფონო ჩართვით. ბატონო კახა, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. უპირველესად 10 ნოემბერს გაფორმებულ 9 პუნქტიან შეთანხმებაზე მინდა გკითხოთ, თქვენ როგორ აფასებთ ამ შეთანხმებას და ამით რა იცვლება რეგიონში? დიახ, ნამდვილად მე პირველ რიგში იმას გავუსვამდი ხაზს, რომ შეთანხმებაში არის ბუნდოვანი პუნქტები, მუხლები, რომლებიც ორმაგი ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა, ამიტომ ვერ ვიტყოდი, რომ ეს შეთანხმება არის იდეალურად კაფეო. ამიტომ ყველა მხარე ცდილობს რაღაც თავის სასარგებლოდ მოახდინოს ამის ინტერპრეტაცია. მე მგონია, რომ შეიძლება ისიც აღვნიშნოთ, რომ ეს შეთანხმება არ არის, ეს დეკლარაციაა და ალბათ ამას მოყვება შემდგომ იმპლემენტაციის მემორანდუმი, რომელიც ყველა ლოგიკით უნდა არსებობდეს, რომელიც უფრო მეტ დეტალებს ესე ვთქვათ გახსნის ცხადს. მიუხედავად ამისა, შეიძლება უკვე ვისჯელოთ იმაზე, რომ მე რამდენიმე მოსაზრება მაქვს. პირველ რიგში ის, რომ სომხეთი არც ისე დაძარალებული გამოვიდა ამ შეთანხმების შედეგად, როგორც ეს გონია ძალიან ბევრს და მათ შორის თვითონ სომხეთის ესე ვთქვათ პოლიტიკურ სპექტრს და მოსახლეობას. ანუ მეორე ის, რომ აზერბაიჯანი არც ისე გამარჯვებულია, როგორც ასევე ზეიმობენ აზერბაიჯანში და უხარიათ. რა თქმა უნდა, აზერბაიჯანმა მოიგო საომარი მოქმედებები და აზერბაიჯანმა აიძულა სომხეთი შეეჩერებინა ცეცხლი და წასულიყო ეს შეთანხმებაზე. მაგრამ გაუსვათ ხაზი აღვნიშნოთ ის, რომ არც სომხეთს დაუკარგავს ძალიან დიდი ნაწილი ყარაბაღის, ანუ დაახლოებით ზუსტად ძნელია ამის თქმა, ეხლა რამდენი დაკარგა ზუსტად, მაგრამ შეიძლება 10-დან 20%-მდე სადღაც ყარაბაღის, კონკრეტულად მთლიანი ყარაბაღის ტერიტორიისა დაკარგა კონტროლი ამ ტერიტორიაზე. ისე არაფერი არ არის ცნობილი, არც ერთი მხრიდან არ არის აღიარებული, ვთქვათ, რაღაც ახალი სტატუს კვო. ან ის, რომ ვთქვათ, თანხმდებიან რაღაც სამშვიდობო შეთანხმებაზე და ასე შემდეგ, ან სამშვიდობო პირობებზე, ეს არის მხოლოდ ცეცხლის შეწყვეტის პირობები. მიუხედავად ამისა, სომხეთმა დაიტოვა კონტროლი პრაქტიკულად ყარაბაღის უდიდეს ნაწილზე. მართალია, სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ქალაქი შუშა დაკარგა ამ ეტაპზე, მაგრამ მეორე მხრივ ეს სტრატეგიული მნიშვნელობა შუშის კნინდება იმის გამო, რომ იქ მაინც რუსეთის სამშვიდობოები განსაცდება, რომლებიც არ მისცემენ აზერბაიჯანის მხარეს, რომ რაღაც სამხედრო ზეწოლა მოახდინოს სომხეთზე აი ამ სტრატეგიული წერტილის ფლობის გამო. ეხლა რაც შეეხება სტატუსის საკითხს, ანუ აზერბაიჯანმა არც ისე მოიგო, როცა საუბრობ, რა თქმა უნდა, აზერბაიჯანმა მოიგო ის, რომ ოკუპირებული ტერიტორიები სომხეთმა გაანთავისუფლა ყარაბაღის გარშემო არსებული ოკუპირებული ტერიტორიები, მაგრამ მოდით ხაზი გავუსვათ იმას, რომ ამ ტერიტორიებზე სომხეთს პრეტენზია არც არასდროს არ ქონია. ტერიტორიული პრეტენზიები, ასე ვთქვათ, ამაზე არ ქონია. მათ ინახავდა ორი მიზნისთვის. ერთი, რომ უზრუნველყო თავად მთიანი ყარაბაღის უსაფრთხოება და მეორე სამხედრო უსაფრთხოება და მეორე გამოეყენებია იმისთვის, რომ აზერბაიჯანთან ვთქვათ რაღაც სავაჭროდ გამოეყენებია ეს ტერიტორიები, ანუ დაგიბრუნებ ტერიტორიებს, მაგრამ შენ ცანი ყარაბაღის დამოუკიდებლობა. რა თქმა უნდა, ამას ვერ მიაღწია სომხეთმა, მაგრამ მიუხედავად ამისა, არც იმისთვის მიუღწევია აზერბაიჯანს, რომ ვთქვათ, სომხეთს დაეთმო ყარაბაღი.
და ეცნო ვთქვათ აზერბაიჯანის სუვერენიტეტი ყარაბაღზე. აზერბაიჯანის სუვერენიტეტი არ არის ცნობილი არც ყარაბაღის თვითონ ვთქვათ დე-ფაქტო მმართველების მიერ, არც სომხეთის მმართველების მიერ და არც რუსეთის სხვადასხვა მმართველების მიერ, ანუ აქ თუმცა რუსეთი კერძოდ აღიარებს რა თქმა უნდა ტერიტორიულ მთლიანობას აზერბაიჯანისა, მაგრამ დე-ფაქტო ამავე დროს გამოდის რომ აღიარებს ის დე-ფაქტო ესე ვთქვათ კონტროლს თვითონ ყარაბაღის მმართველებისა. ამის რადგანაც მათ მიმართ არ აქვს რაღაც პრეტენზიები, რომელიც არანაირად არ არის. საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასაც აღიარებდა რუსეთი, მაგრამ რითაც დასრულდა. კი, ზუსტად ესეა, დიახ, ზუსტად ესეა. ანუ პრაქტიკულად რუსეთი ხელს უწყობს აი ამ ვთქვათ სეპარატისტების დამკვიდრებას ხელს უწყობს პრაქტიკულად არსებულ სტატუს-კვოს, ანუ როდესაც ყარაბაღი არ არის აზერბაიჯანის კონტროლის ქვეშ. და კიდევ ერთი რომ აზერბაიჯანმა რა თქმა უნდა იზარალა იმით რომ მის ტერიტორიაზე არ არსებობდა უცხო ქვეყნის ჯარი, გარდა ოკუპირებული სტატუსით მყოფი ჯარისა, რა თქმა უნდა, ლეგალურად და აზერბაიჯანის მიერ დაშვებული, ესე ვთქვათ, საერთოდ არც ერთი ქვეყნის საჯარისო ფორმირება იქ არ არსებობდა. ეხლა გაჩნდა რუსეთის საჯარისო ფორმირებები, რომლებიც ლეგალურად იმყოფებიან, ვთქვათ, მის ტერიტორიაზე, მთიან ყარაბაღში და რომლებიც არ მისცემენ აზერბაიჯანს საშუალებას, რომ მომავალში სამხედრო ძალით თუ მოგვარება არ მოხერხდა, სამხედრო ძალით კვლავ შეეცადოს რომ დაიბრუნოს ეს ტერიტორია. ანუ აქ უკვე მას მოუწევს, რა თქმა უნდა, რუსეთთან, ესე ვთქვათ, დაპირისპირება რუსეთის პოლიტიკურ და სამხედრო რესურსთან და არა უკვე სომხეთთან, რომელიც ბევრად უფრო სუსტი მოწინააღმდეგე არის და იყო. აი ეს არის დიახ გისმენთ დაასრულეთ და დაგისვენთ. ხო, ну მინდა ვთქვა რომ შეიძლება ამიტომ ცოტა უფრო რეალისტურად თუ შევაფასებთ მდგომარეობას. დღეს პაშინიანის მოთხოვნა იმისი რომ პაშინიანი გადადგეს რაღაცნაირად მან ესე ვთქვათ წააგო ომი და სომხეთმა ხელი მოაწერა რაღაც დამამცირებელ შეთანხმებას და მან დაკარგა ეს არ არის არ შესაძლოა სიმართლეს მე ვიტყოდი პირიქით პაშინიანმა აი ამ აბსოლუტურად გამოუვალ ვითარებაში და გამოუვალი ვითარება იყო იმის გამო რომ სამხედრო ძალა აზერბაიჯანისა ბევრად აღემატებოდა სომხეთის სამხედრო ძალას რუსეთს აღარ ქონდა და არ გააჩნდა იმის სურვილი რომ სრულად დაეცვა ესე ვთქვათ სომხეთის პოზიციები ანუ მთლიანად დამჯარიყო მის მხარეზე ამ კონფლიქტში და ამ ვითარებაში რა თქმა უნდა სომხეთს შეეძლო დაეკარგა მთლიანად ყარაბაღზე კონტროლით შეეძლო დაეკარგა მთლიანად ეხლა კი სინარჩუნეს მაგალითად ლაჩინის კორიდორს თუმცა თვითონ აკონტროლებენ რუსის სამხედროები მაგრამ ყველასთვის გასაგებია რომ ისინი ყველანაირად მისცემენ საშუალებას სომხეთის მთლიანად რო დაეკარგა მთიანი ყარაბაღი ალბათ ეს რუსეთის ინტერესებში არ შედიოდა აბსოლუტურად გეთანხმებით ეს არ შედიოდა რუსეთის ინტერესებში რა მდგომარეობა შედიოდა პრაქტიკულად ის მდგომარეობა მივიღეთ ჩვენ დღეს რუსეთის ინტერესებში შედიოდა აზერბაიჯანის ცოტა დაოკება და ესე ვთქვათ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე ჯარის განთავსება კონტროლის თავის ხელში აღება იმიტომ რომ მიუხედავად ყველაფრისა რუსეთს არ ქონდა არავითარი კონტროლი ამ სიტუაციაში რაც შეეხება სამხედრო რაც შეეხება ყარაბაღის ესე ვთქვათ ყარაბაღის საკითხს მისი დე-ფაქტო ესე ვთქვათ კონტროლის საკითხს ეხლა რუსეთმა მიაღწია იმას რომ ის არის დე-ფაქტო ის აკონტროლებს ყარაბაღს ამიტომ მეტი ბერკეტი გაუჩნდა სომხეთზე ზემოქმედების და სწორედ ამ კუთხით წააგო სომხეთმა რასაც პაშინიანის მოწინააღმდეგეები აბსოლუტურად არ უსვამენ ხაზს ისინი თანახმა არიან სხვა ურთიერთობებზე რუსეთთან უფრო ბევრად უფრო ღრმა და ესე ვთქვათ უფრო მეტად შეიძლება ითქვას და მორჩილ ურთიერთობებზეც კი მათთვის მთავარია ის რომ სომხეთმა უარი თქვა გარკვეულ ოკუპირებულ ტერიტორიებზე რომელზედაც მე ვიტყოდი რომ მადრიდის პრინციპებით 2007 წელს მადრიდის ეუთოს სამიტზე მიღწეული პრინციპების შესაბამისად სომხეთს ისედაც უნდა დაეტოვებინა ეს ტერიტორიები და მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყებოდა საუბარი ყარაბაღის სტატუსის შესახებ თუმცა ის კი არა რომ ყარაბაღის სტატუსი აღიარებდა უბრალოდ გაიხსნებოდა მოლაპარაკებები ამ საკითხთან დაკავშირებით და შესაძლოა ჩატარებულიყო რეფერენდუმი. აი ეს შანსები რა თქმა უნდა თავის დროზე სომხებმა გაუშვეს
მათ შორის პაშინიანსაც შეიძლება დავდოთ ამაში ბრალი, თუმცა თავად პაშინიანი დარწმუნებულია, რომ ამის მადრიდის პრინციპების რეალიზაციის მომხრე იყო, მაგრამ მას სწორედ ეშინოდა იმ ოპოზიციის, რომელიც დღეს აპირებს მის გადაყენებას და ჩამოგდებას. თუმცა სწორედ ჩემი თქმით, მათი ზეწოლის ბრალია ის, რომ სომხეთმა პოლიტიკურად არ მოაგვარა ეს კონფლიქტი, უფრო უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდებოდა, რა თქმა უნდა, ახლა სომხეთში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე ოდნავ მოგვიანებით მექნება თქვენთან შეკითხვა. ესე იგი, გამოდის, რომ ამ შეთანხმებით რუსეთის გავლენა რეგიონზე უფრო გაიზარდა, ხო, ბატონ კახა? აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, რუსეთი ახლა უფრო სტაბილურად გრძნობს თავს აი ამ კონფლიქტთან მიმართებაში. სომხეთზე და აზერბაიჯანზე ბერკეტები ქონდა ბევრად უფრო ნაკლები, რა თქმა უნდა, აქამდე. ეხლა მეტი ბერკეტი აქვს აზერბაიჯანზე ზემოქმედებისას და სომხეთზე ზემოქმედებისას და კონკრეტულად რო ვთქვა, ძალიან მარტივი რაღაცა, მაგალითად რუსეთზეა დამოკიდებული რამდენ შეიარაღებას გაატარებს ლაჩინის კორიდორით სომხეთიდან ყარაბაღში. მასზეა დამოკიდებული იფუნქციონირებს თუ არა მაგალითად სომხეთზე გამავალი აზერბაიჯანის თავის ექსტერიტორიულ ანკლავთან შემაერთებელი, ანუ ნახიჩევანთან შემაერთებელი გზა. გაიხსნება თუ არა სხვა სახის კომუნიკაციები. და მთლიანობაში იქნება თუ არა მშვიდობა მთიანი ყარაბაღში და მის გარშემო. ამ თვალსაზრისით მას გააჩნია ზემოქმედების ბერკეტები აზერბაიჯანზეც და სომხეთზეც. და ეს ბერკეტები თავად ჩაუგდეს ხელში, სომხეთმაც და აზერბაიჯანმა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში აზერბაიჯანმა, იმიტომ რომ მისი გადასაწყვეტი იყო, ჩადგებოდა თუ არა რუსული ჯარები აი ამ ტერიტორიაზე. და საუბარი ახლა თურქეთთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, თურქეთის სამხედრო ყოფნა შეიძლება წარმოვიდგინოთ ჩვენ მხოლოდ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, მაგრამ რა შეჭირდება თურქეთის დამატებით თურქეთის კიდე გავლენა აზერბაიჯანს, ეს ჩემთვის გაუგებარია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ არანაირ თქვა სამხედრო რაღაც როლს თურქეთი არ შეასრულებს აზერბაიჯანში თავისი ჯარების განლაგებით, იმიტომ რომ რაღაც საფრთხე რეალური სამხედრო საფრთხე აზერბაიჯანს არც სომხეთიდან და არც ყარაბაღიდან და არც რუსეთის მხრიდან არ ელოდება. თქვენ შეთანხმების ბუნდოვან პუნქტებზე რო საუბრობთ, ალბათ სავარაუდოდ ერთ-ერთს გულისხმობდით იმას, რომ ამ შეთანხმების შემდეგ აზერბაიჯანის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ რუსეთთან ერთად თურქის სამხედროებით იქნებიანო ამ ტერიტორიაზე განლაგებული, მაგრამ ჩვენ ვნახეთ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება და მან უარყო, არაფერი მსგავსი არ არისო. თქვენ ანუ რისთვის და რატომ გაკეთდა ეს განცხადება, თუ შეთანხმებაში ეს არ ყოფილა და აქ ვიკითხავთ, რატომ მოუწია აზერბაიჯანს ამ შეთანხმებაზე დათანხმდება? კი ბატონო, გასაგებია რომ ალიევმა ამ შემთხვევაში დიპლომატიური მარცხი გარკვეული განიცადა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმ სამხედრო ვითარებაში, რომელიც ჩამოყალიბდა და საომარ პირობებში, რომელშიდაც მან აიძულა პრაქტიკულად სომხეთი, რომ წასულიყო ცეცხლის შეწყვეტის პირობებზე, ალბათ მას შეეძლო მეტის მიღწევა, მაგრამ მე ვიმაქვს, რომ აზერბაიჯანის და აზერბაიჯანის ქმედება შეთანხმებული იყო რუსეთთან. შესაძლოა რაიმე დეტალები ბოლომდე არ იყო, მაგალითად შუშის აღება შეიძლება არ იყო ბოლომდე შეთანხმებული და ეს რაღაც იმპროვიზაციასავით გამოვიდა, მაგრამ დანარჩენი ესე ვთქვათ, რა ტერიტორიებს იკავებდა აზერბაიჯანი და რა ტერიტორიები უნდა დაებრუნებია და ვის დარჩებოდა კონტროლი და ასე შემდეგ, ალბათ შეთანხმებული იყო რუსეთთან და შესაძლოა ამაზე საუბარი იყო თურქეთთანაც. არ გამოვრიცხავ, რომ თურქეთსა და რუსეთს შორისაც ყოფილიყო ინტენსიური კონსულტაციები ამ საკითხთან დაკავშირებით. მაგრამ რაც შეეხება საბოლოო შეთანხმებას, პრაქტიკულად თურქეთი დარჩა გვერდზე და რუსეთს დაუთმო მთლიანად ინიციატივა მათ შორის აზერბაიჯანმაც. და აი აქ უკვე ვთქვათ აზერბაიჯანის პრეზიდენტი გზნობს რაღაც უხერხულობას თურქეთის თავრობის წინაშეც და მთლიანად აზერბაიჯანის მოსახლეობის წინაშეც, რომელიც მომხრე იყო იმისა, რომ ესე ვთქვათ თურქეთი რაღაც
იყოს აქტიურად ჩართული ამ საკითხებში და გააკეთა ესეთი განცხადება და შესაძლოა ისე ხვეწილობს, რომ თურქი დამკვირვებლები მაინც რომ აღმოჩნდნენ ესე ვთქვათ ყარაბახის გარშემო ტერიტორიაზე. თუმცა თვითონ ყარაბახის ტერიტორიაზე ისინი ვერ აღმოჩნდებიან, იმიტომ რომ აბსოლუტურად სომხები ამაზე წავლენ წინააღმდეგი და ის ხარე რომელიც აკონტროლებს ყარაბაღს და რეალურად ყარაბახის კონტროლი უმეტესი ნაწილის კონტროლი დარჩა ხელში, რა თქმა უნდა, სომხურ მხარეს. ისინი არაფრით არ დათანხმდებიან იქ თურქების განთავსებაზე. ამიტომ თურქი დამკვირვებელს მოუწევს მხოლოდ იმ ტერიტორიებზე, თუ ისინი საერთოდ მონაწილეობას მიიღებენ, განთავსება, რომელიც აზერბაიჯანის დაქვემდებარების ქვეშ არის. და რეალურად არანაირ რაღაც პირდაპირ როლს ვერ შეასრულებენ უბრალოდ აი ამ ცეცხლის შეწყვეტის პირობების დაცვაში. შეიძლება დამკვირვებლების სახით, რა თქმა უნდა, ისინი იყვნენ. აქ საერთოდ ძნელია უკვე ლაპარაკი მომავალში როგორ შეიძლება ეს განვითარდეს, მაგრამ ერთადერთი პუნქტი, რომელიც ბუნდოვანია ამ კონტექსტში, ეს არის ცენტრის შექმნის შესახებ. ანუ იქ საუბარია, რომ შეიქმნება სამშვიდობო ცენტრიო. და შესაძლოა აზერბაიჯანული მხარე იმედოვნებდა, რომ სამშვიდობო ცენტრი ნიშნავს ალბათ, რომ საერთაშორისო რაღაც დამკვირვებლები და ასე შემდეგ მიიღებენ მონაწილეობას. სხვათაშორის აქ მინდა ხაზი გაუსვა მეორე საკითხს. აქამდე აზერბაიჯან-სომხეთს შორის კონფლიქტის მოგვარებაზე ჩართული იყო EUTHOS ფარგლებში შექმნილი აი გერწოდებული მინსკის ჯგუფი, რომელშიც მონაწილეობდნენ, რომელსაც თანათავმჯდომარეობდნენ შეერთებული შტატები, რუსეთი და საფრანგეთი. ამ შეთანხმებაში აბსოლუტურად ერთი სიტყვაც არ არის ნათქვამი მინსკის ჯგუფთან დაკავშირებით. და ამავე დროს ევროკავშირის განცხადებაში მაგალითად პირდაპირ იყო ნათქვამი, რომ შემდგომი მოლაპარაკებები აუცილებლად უნდა დაუბრუნდეს მინსკის ჯგუფის ესე ვთქვათ ფარგლებს და ასე შემდეგ. ანუ აშკარად ჩანს განაწყენება გარკვეულწილად ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა და რა თქმა უნდა საფრანგეთის და ამავე დროს ალბათ შეერთებული შტატების, თუმცა შეერთებული შტატების უბრალოდ არ ცალია ამ მომენტში ამ შესაძლებელია. ხო, განაწყენება იმითი, რომ საერთოდ მოიხსნა უკვე EUTHOS მედიატორობის, ესე ვთქვათ, საკითხი, სხვა მათ შორის საჭიროებაც ამ მომენტში. მაგრამ მე მგონი საჭიროება დადგება ისევ, როდესაც სომხეთს მოუნდებათ გააგრძელონ საუბარი ყარაბახის საკითხზე. მე მინდა ეს რაღაცას გაუსვა კიდე ხაზი. ანუ რა თქმა უნდა სომხებმა მიაღწიეს იმას, რომ ეხლა ყარაბახის დე-ფაქტო დამოუკიდებლობა, ანუ კონტროლი ყარაბაღზე არის ბევრად უფრო სტაბილური და დაცული. სანამ მათ კარგი ურთიერთობები აქვს რუსეთთან, რა თქმა უნდა, დაცული ვიდრე ეს იყო მანამდე, როდესაც მხოლოდ სომხები აკონტროლებდნენ ამ ტერიტორიას. იმიტომ რომ სამხედრო თვალსაზრისით საფრთხე პრაქტიკულად სანამ რუსები იდგანან, მათ არ ემუქრება და ეს არის მინიმუმ მომავალი 5 წლით. ხო, თუ შემდგომში თუ აზერბაიჯანმა ვთქვათ არ შეწყვიტა, აღარ გაუგრძელა, ეს სხვა საკითხია, მაგრამ ამაში ეჭვება. ჩვენი დრო იწურება და აუცილებლად მინდა მოვასწრო. ეს შეთანხმება რაც გაფორმდა საქართველოს ჭრილში მინდა შევაფასოთ ჩვენ ერთ-ერთი შეფასებები, ანუ ამ შეთანხმების შეფასებისას ერთ-ერთი პოზიცია მოვისმინეთ, რომ ამან შეიძლება ქვეყნის ევროინტეგრაციას კიდევ უფრო, ესე ვთქვათ, ხელი შეუშალოს. თქვენ რა საფრთხეებს ხედავთ ამ კონტექსტში? ეხლა შეიძლება ორი მხრიდან გავეხილოთ ეს საკითხი. ყველაფერი დამოკიდებული იქნება ჩვენზე. ჩვენ როგორ მოვიქცევით და რანაირად წინააღმდეგებით, რა თქმა უნდა, იქნება მცდელობა ეხლა რუსეთის მხრიდან, რომ თავისი ეს გავლენები გამოიყენოს ამის წინააღმდეგ, ანუ მაგალითად გასნიშნავს გავლენების გამოყენება, მაგალითად აზერბაიჯანი, რომელიც ჩვენი საუკეთესო პარტნიორია და რომელთანაც გვაქვს ჩვენ ვაჭრობა და ყველანაირად ესე ვთქვათ დამოკიდებული ვართ ეკონომიკურად მნიშვნელოვნად ამ აზერბაიჯანთან ვაჭრობაზე და ურთიერთობებზე. აი ამ მიმართულებით შეიძლება რუსეთმა ვთქვათ ეცადოს, რომ ხელი შეუშალოს ამას და მაგალითად იგივე ტვირთები გადამიმასამართებინოს ვთქვათ სომხეთის მიმართულებით და ასე შემდეგ. მაგრამ მარტო ეს არ არის კიდევ სხვა ვთქვათ უფრო მეტი ბერკეტი აქვს, რა თქმა უნდა, მანიპულირების, პოლიტიკური მანიპულირების აზერბაიჯანზე. თუმცა არც იმდენი, რომ ვთქვათ ჩვენ შეგვეშინდეს, ჩვენ შეგვიძლია შევინარჩუნოთ ისე კარგი ურთიერთობები სომხეთთანაც, აზერბაიჯანთანაც და ამ შემთხვევაში შეიძლება გავანეიტრალოთ ეს რუსეთის გაზრდილი გავლენა.
მეორე ესე ვთქვათ ის რომ შესაძლოა პირიქით ხელი შეუწყოს დასავლეთის გეოპოლიტიკურ ინტერესს საქართველოს მიმართ, რადგანაც ისინი უფრო გაიგებენ რომ საქართველო რჩება ახლა ერთადერთი ქვეყანა, რომელიც იმედით შეიძლება სრულად კონდეთ. აზერბაიჯანის იმედი არ კონდათ, იმიტომ რომ აზერბაიჯანი არც ცდილობდა ევროპული ინტეგრაციის გზით ევლო, სომხეთის იმედი თავისთავად ვერ ექნებოდათ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ პაშინიანი რა თქმა უნდა ძალიან პროევროპული პრეზიდენტია, უბრალოდ სომხეთს არ ჰქონდა დარჩენილი ესე ვთქვათ რესურსი იმისა, შეზღუდული იყო ძალიან რუსეთის გავლენებით. და საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც შეუძლია კიდევ უფრო მეტად ესე ვთქვათ მოახდინოს ევროკავშირთან ინტეგრირება და ევროკავშირის გავლენაც რეგიონში შეიძლება მის გამტარებლად მეტად გახდეს საქართველო. ამიტომ აქ არა მარტო ევროკავშირზეა საუბარი, იგივე ეხება ნატოსაც და შეერთებულ შტატებსაც. შეიძლება მათი ინტერესი და მათი რეალური ესე ვთქვათ მხარდაჭერა და ქმედება საქართველოს მიმართულებით პირიქით უფრო აქტიური გახდეს და უფრო მეტად ჩაერთონ თქვათ საქართველოს დასვაში და ბოლო შეკითხვა ძალიან მოკლედ რომ იპასუხოთ ბატონ კახა, სომხეთში მიმდინარე პროცესებს ხედავთ რომ პოლიტიკურად დაიძაბა, ამ ყველაფრის გათვალისწინებით რაზეც ჩვენ ახლა საუბრობდით, მოსალოდნელია თუ არა საგარეო პოლიტიკის ასე ვთქვათ ცვლილება, მხედველობაში მაქვს სომხეთის საგარეო პოლიტიკა? კი, იმედია ვერ მოახერხებენ, მაგრამ თუ სომხეთში მოახერხეს პაშინიანის და მისი მთავრობის გადაყენება, თუ ეს მოხერხდა და მაშინ იქ მოვლენ ძალიან პრორუსული ძალები ხელისუფლებაში და რა თქმა უნდა შეიძლება შეგვიქმნან გარკვეული პრობლემები, იმიტომ რომ იქ უკვე ისინი იმოქმედებენ სრულად რუსეთთან ერთად. და აი ეს პრობლემა რა თქმა უნდა შეიძლება სერიოზული ჩვენ გქონდეს, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად შესაძლებლობა რომ აღვდგეთ ნებისმიერ თქვა დამოკიდებულებას ჩვენ მიმართ და არ შევცვალოთ ჩვენი კურსი, პირიქით უფრო გავაძლიეროთ და უფრო მეტი მხარდაჭერაც მოვიპოვოთ დასავლეთისგან აი ესეთ ვითარებაში. დიდი მადლობა, საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. რადიო მსმენელებს შევახსენებ, ბრონდელის ფონდის უფროსი მკვლევარი, ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორი კახა გოგოლაშვილი პასუხობდა პირდაპირ ეთერში ჩვენს კითხვებს. ამით დასრულებულია გადაცემა. სტუდიაში მუშაობდა ჟურნალისტი ლევან ჭითანავა. ნახვამდის. რადიო მაესტროს ეთერში იყო გადაცემა რადიოაქტიური ზონა.